მუში ნეურებული ზე. მეორე მსოფლიო ომმა, გარდა იმისა, რომ კაცობრიობის მთავარი სიმდიდრის 50 მილიონამდე ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, დედამიწაზე ენერგიის მთავარი წყაროც ლავის დააშრა. ანუ ბუნებრივი რესურსების მარაგი იმდენად შემცირდა, რომ ომს გადარჩენილი ადამიანები სიცივის და ენერგეტიკული კრიზისის შიშმა მოიცვა. მეცნიერები გამოსავალს ეძებდნენ. დარჩენილ სიცოცხლეს კვლავაც აალება უნდოდა. შეზღუდული ბუნებრივი ენერგორესურსების პირობებში კაცობრიობას მხოლოდ ხელოვნური მზის შექმნა თუ გადაარჩენდა. სწორედ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაისვა სერიოზულად საკითხი. ენერგიის ახალი წყაროები მონახულიყო. ინდუსტრიას ხომ განვითარება სჭირდებოდა. მეცნიერებმა ყურადღება მზეზე შეაჩერეს და გადაწყდა: შეექმნათ ხელოვნური მზე, ანუ განეხორციელებინათ ბირთვებს შორის შერწყმის ის რეაქცია, რომელიც გვხვდება მზეზე. მზე კი პლაზმურ მდგომარეობაშია და ამიტომ პლაზმის თვისებების შესწავლა გახდა აუცილებელი, რათა თერმობირთვული სინთეზის რაობა დაედგინათ. თერმობირთვული სინთეზი ფაქტობრივად ის ენერგიაა, რითაც ანათებს მზე. ამ ენერგიის სინთეზის გზით შესაძლებელი ხდება უდიდესი სითბური ენერგიის მიღება და შემდგომში მისი ელექტროენერგიად გარდაქმნაც. აქედან დაიწყო სწორედ პლაზმური ინდუსტრიის გასავითარებლად პლაზმის ფუნდამენტური შესწავლა. პლაზმის შემსწავლელი ცენტრები ჩამოყალიბდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის ისე ცენტრებში, როგორიცაა ინგლისი, გერმანია, საფრანგეთი, იტალია, საბჭოთა კავშირი და იაპონია. პლაზმის ფიზიკის შესწავლისას მეცნიერები მიხვდნენ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო პლაზმის ფიზიკა ახალი ტექნოლოგიების გასავითარებლადაც. სწორედ ამ პროცესს აუბა მხარი საქართველომაც და ელეფთერ ანდრონიკაშვილის ფიზიკის ინსტიტუტში 1960 წელს პლაზმური ფიზიკის განყოფილება შეიქმნა, რომლის მოთავე და ორგანიზატორი ნოდარ ცინცაძე გახლდათ. ფილმი ეძღვნება ნოდარ ცინცაძის 88 წლის თავს. დაიბადა 1930 წლის 22 თებერვალს ქალაქ თბილისში. მის დაბადების მოწმობაში დაბადების თარიღად 30 თებერვალი წერია. ამ რიცხვს დედამიწა არ სცნობს და გამოდის, რომ სხვა პლანეტაზე დაბადებულვარო, აღნიშნავს იუმორით ნოდარ ცინცაძე. ბაღიდან ცელქობის გამო გარიცხეს, შუადღეზე ბავშვებს თურმე არ აძინებდა. მეორე მსოფლიო ომის დროს ჯარში გაწვეული მამა შინ წლების განმავლობაში არ დაბრუნებულა. ამიტომ ოჯახს მატერიალურად ძალიან უჭირდა. ამის გამო ნოდარ ცინცაძე ერთი პერიოდი ლანჩხუთში იზრდებოდა ბიძასთან. სკოლაში თურმე ფუქს ავატობდა, გაკვეთილებს არ სწავლობდა. მეექვსე კლასი დავამთავრე, ვამთავრე ფუკე და მაშინ მივხვდი, რომ დაღუპული ადამიანი ვარ. მე თვითონ მივხვდი, არავის არაფერი არ თქვია. დედაჩემი ძლივს უვლი და თავის უფრო შვილს, ბიძაჩემი დაკავებული იყო და არც იცოდა, რომ სწავლობა არ სწავლობ, არ არც და ყოველდღე შეტყობა. მე მივხვდი, რომ არაფერი არ წერა, არ ვიცი კითხვა, არ ვიცი, აბსოლუტურად არაფერი არ ვიცოდი. და მაშინ მივხვდი, რომ ან უნდა წავიდე თბილისში, მივანებო ეს კაი ცხოვრება, რომელიც ჰქონდა იქ ლანჩხუთში. საჭმელი სავსე იყო, ბიძაჩემი რაიკომის წევრი იყო და თანამდებობა ჰქონდა იქ დიდი და მთელი ამბავი და არაფერი არ მიჭირდა. მამ წავალ, ვიშიმშილებ, მამ უნდა ვისწავლო.
და იქ იყო რა ერთი ცხოვრებაში ერთხელ ვთქვი წელი კიდევაც რომ მართლა ერთხელ ვთქვი ტყუილი ბიძაჩემს უთხარი რომ წავალ დედას ვნახავ ძმას ვნახავ და დავბრუნდები მეოთხედ მეშვიდე კლასში ზაფხული მოდიოდა და სიამდონში გადაწყვეტილი მქონდა რომ არ დავბრუნდებოდი თბილისში დაბრუნებისთანავე მაშინდელ კიევის ქუჩაზე მდებარე მე-19 სკოლაში შევიდა სასწავლებლად ლამპის თუ სანთლის შუქზე იმდენი მეცადინა, რომ ბოლოს სკოლა ოქროს მედლით დაამთავრა. სკოლის დამთავრებამდე ქიმიკოსობა უნდოდა, რათა მიებაზა ახლონათესავისთვის, საქართველოში ქიმიის მეცნიერების ერთ-ერთი დამფუძნებლისთვის შალვა ცინცაძისთვის, რომელიც საბჭოთა რეპრესიებს იმ მოტივით ემსხვერპლა, რომ თითქოს მას ზახეში წყლის მოწამვლა და ხალხის დახოცვა უნდოდა. ამ ბრალდებით 1927 წელს დახვრეტილ ბიძას ნოდარ ცინცაძე ტკივილით იხსენებს და მის წიგნებს ქიმიაზე, რომლებზეც საუბარი აქამდე აკრძალული იყო, მოწიწებით ინახავს. ნოდარ ცინცაძე სკოლის დამთავრების შემდეგ ცულის გადაწყვეტილებას და ფიზიკას ირჩევს. იმ წელს გაიხსნა ფიზიკა-ტექნიკის რუსული სექტორი, რომ სტუდენტებს ჰქონდათ ორჯერ მეტი სტიპენდია. დახურული ბიბლიოთეკით და დელი ამბავით. და ამიტყნელო კაცო შენ ეს არიო და ქიმიას დაანებიტავი და ამ ჩემი კლასელების გულისვით წავედი ფიზიკაზე. 1955 წელს ნოდარ ცინცაძე წარჩინებით ამთავრებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტს და სწავლის გასაგრძელებლად ხარკოვის უნივერსიტეტში მიდის, სადაც აკადემიკოს ალექსანდრი ახიეზერის მოწაფე ხდება. ასპირანტურაში სწავლის პერიოდშივე ნოდარ ცინცაძე 1958 წელს იცავს საკანდიდატო დისერტაციას თემაზე არაკომპენსირებული კონების ფიზიკა. ასპირანტურის წლებია 3 წელი. ხალხი ზოგი 10 წელს ამდობებს საკანდიდატო დისერტაციას დათელება. ასპირანტურა წელწადახვაში დაუწყე მაგიდაზე ჩემი მას დისერტაცია, დაუდე დისერტაცია ჩემ ხელმძღვანელს. გაგიჟდა კაც. ხუთი კაცი მყავსო, უკვე 3 დამთავრებულია ასპირანტურის, 2 ამთავრებსო, რაცეც არ აქვსო და შენ როგორ გაგიშო? ებრელი კაცი იყო და დაცმენობაზე და ხელა ჩირკს მომცხემენო ზოგიერთი რუსებიო, რომ აი ჩამოვიდა იმან რაღაც მოისყიდა და იმტომ გააკეთაო. და ერთ ნახევარწელიწადში შემაჩერა, მაგრამ ბოლომდე ვერ შემაჩერა. 1959 წელს გამოდის ცერნის მთავარი თეორეტიკოსის, უდიდესი მეცნიერის ლინხარტის შრომა, რომელიც პრაქტიკულად ცინცაძის საკანდიდატო შრომაზეა აგებული. დიდი მეცნიერი ცინცაძის შრომებიდან მხოლოდ ციტირებას კი არ აკეთებდა, არამედ დეტალურად განიხილავდა მას. ელეფთერ ანდრონიკაშვილის დაჟინებული თხოვნით საქართველოში დაბრუნების შემდეგ. ხარკოვში საკანდიდატო დისერტაციის დაცვის შემდეგ ნოდარ ცინცაძეს ხარკოვის უნივერსიტეტში შესთავაზეს მეცნიერ თანამშრომლად მუშაობა. თუმცა იქ დარჩენა მას საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ფიზიკის ინსტიტუტის დირექტორმა, აკადემიკოსმა ელეფთერ ანდრონიკაშვილმა არაცალა. მისი დაჟინებული თხოვნით უკრაინის განათლების სამინისტრომ ნოდარ ცინცაძე თბილისში ელეფთერ ანდრონიკაშვილის ინსტიტუტში გაანაწილა. ნოდარ ცინცაძე საქართველოში ჩამოდის და 1960 წელს თანამედროვე ფიზიკის უმნიშვნელოვანეს დარგს, პლაზმის ფიზიკას აარსებს. ამ დარგზე მაშინ თბილისში არავის ჰქონდა წარმოდგენა. ელეფთერ ანდრონიკაშვილის ინსტიტუტში იქმნება პლაზმური ფიზიკის განყოფილება, რომელსაც დაარსებიდან დღემდე ნოდარ ცინცაძე ხელმძღვანელობს. ამ დანადგარზე ესე იგი ნაპოვნი იქნა და ესე იგი
დაიხვეწა საკმაოდ ეფექტური და კარგი მეთოდი პლაზმის გახურებისა, რომელიც საშუალებას გვაძლევს პლაზმა ორი კომპონენტისგან შედგება, ელექტრონული და იონური კომპონენტისგან და ეს მეთოდი გვაძლევს საშუალებას, რომ ესე იგი ორივე ელექტრონული და იონური კომპონენტი პლაზმისა ერთდროულად გავახუროთ. ინგლისის დედოფლის მიწვევა. ცინცაძის ნაშრომების პოპულარიზაციამ ინგლისის დედოფლის ინტერესი გამოიწვია და ნოდარ ცინცაძეს დედოფლისგან მოსდის მოწვევა, როგორც მის პირად სტუმარს. მონაწილეობა მიიღოს საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციაში. კონფერენციაზე დასასწრებად დედოფლის მიერ საბჭოთა კავშირიდან სულ 4 მეცნიერი იყო მიწვეული და მათ შორის ნოდარ ცინცაძეც. დედოფლის მოწვევა ნიშნავდა ის, რომ მანქანა დამხვდა ლონდონში, ჩავფრინდი მძღოლით მერსედესი, რატომღაც მერსედესი ეს გერმანული მანქანა, და მემსახურებოდა იქ ყოფნის დროს ლორდთა პალატაში, ვსადილობდი, როცა ლონდონში ვიყავი და კონფერენცია იყო ოქსფორდში, ამიტომ ოქსფორდში წასვლისთვის იქ კარგ სასტუმროში და კარგ რესტორანში მას ადილებდნენ, მაჭმევდნენ, მასმენდნენ. აი ეს იყო. ესე იგი, ამ ახალგაზრდა ვიჩს სრულიად ახალგაზრდა ვიყავ მაშინ, ასეთ პირობებში მომაქცია ამ პირველმა შრომამ. 1964-1965 წლებში დაბეშტილი შრომების გამო ნოდარ ცინცაძე საბჭოთა კავშირში გამოცემულ ორტომეულში შეიყვანეს, სადაც იხსენიებიან მეცნიერები, რომლებმაც საბჭოთა მეცნიერება განავითარეს. ორტომეულში საქართველოდან მხოლოდ 3 ფიზიკოსი იყო შესული: ელეფთერ ანდრონიკაშვილი, გოგი ჩიქოვანი და ნოდარ ცინცაძე. 1966 წლის ივნისში კი ნოდარ ცინცაძე იცავს სადოქტორო დისერტაციას თემაზე: არაწფივი ტალღების ურთიერთმოქმედების ფიზიკა. პლაზმის ბუმი. ძველი წელთაღრიცხვის მე-3 საუკუნეებში ძველი ბერძნების აზრით სამყარო შედგებოდა 4 ფიზიკური სუბსტანციისგან. ეს იყო მიწა, წყალი, ჰაერი და ცეცხლი. მეოცე საუკუნის პირველ ნახევრამდე მსოფლიო სამყაროს მხოლოდ 3 აგრეგატული მდგომარეობით აღწერდა და ცეცხლის მნიშვნელობა მივიწყებული იყო. დაი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მსოფლიო დონის მეცნიერები მიხვდნენ, რომ ცეცხლი თავისი თვისებით სრულიად განსხვავდება აირისგან და დაიწყეს ცეცხლის, ანუ პლაზმური მდგომარეობის შესწავლა. დღეს უკვე ყველასთვის ცხადია, რომ ახალი ტექნოლოგიების შექმნისთვის საჭირო და სავალდებულოა პლაზმური თვისებებისთვის ანგარიშის გაწევა. სწორედ ამ თეზის ამყარებს ნოდარ ცინცაძის ახალი კვანტური კინეტიკური განტოლება, რომელიც უცხოელების არაერთ ნაშრომშია ციტირებული. ნოდარ ცინცაძე არის პიონერი რელატივისტური ეფექტების გათვალისწინებისა, აი ესე ვთქვათ, პლაზმურ გარემოებში. აი კერძოდ, ბატონმა ნოდარ ცინცაძემ აღმოაჩინა სრულიად ახალი მოვლენა, თავის დროისთვის ახალი მოვლენა, ეს არის ეგრეთ წოდებული პარამეტრული არამდგრადობა პლაზმაში. ახლა ცოტა სიტყვები რთულად ჩანს, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ პარამეტრული არამდგრადობა, ის არამდგრადობა, რომელიც ცინცაძემ აღმოაჩინა, მოითხოვდა ზემძლავრი ლაზერების არსებობას, ხოლო იმ პერიოდში ესეთი ლაზერები არ არსებობდა. და მე თვითონ მახსოვს, მე თვითონ ვიცავდი საკანდიდატო დისერტაციას 80-იანი წლების დასაწყისში, გახდით მოსკოვში, და თუნდაც ის ძალიან ცნობილი ხალხი, რომელიც უსმენდა თუნდაც ჩემს მოხსენებებს, მაინც ირონიით იღიმებოდნენ, რომ აი სად არის ესეთი ლაზერები, რომ თქვენ ახალგაზრდა კაცი, ცინცაძე ჯგუფის წევრი, ლაპარაკობ რელატივისტურ ზემძლავრ ეფექტებზე, ხო? მაგრამ აი დღესდღეობით ისე განვითარდა ტექნიკა, რომ როილაპარაკო, რომ ლაზერი არ არის სუპერმძლავრი, ხო, უკვე პირიქით სასაცილო ხდება, იმიტომ მთელ მსოფლიოში, უდიდეს ცენტრებში არის ზემძლავრი ლაზერები, რომლებიც წარმოქმნიან ძალიან ძლიერ გამოსხივებას, სადაც უკვე აი ცინცაძის მიერ აღმოჩენილი ეფექტები არის მნიშვნელოვანი. აი სწორედ საინტერესო ის არის, რომ ბატონმა ნოდარ ცინცაძემ ის ეფექტი მაშინ აღმოაჩინა, როდესაც ამაზე არავინ არც კი ფიქრობდა, და დღესდღეობით ეს არის უკვე ჩვეულებრივი მოვლენა, რომელიც ყველასთვის გასაგებია, ხოლო მაშინ ეს
ცოტა არ იყოს უცნაური იყო რა დროს ამის კეთება, როდესაც ჩვენ ასეთი მძლავრი ლაზერები არ აქვს. იგივე თქვა რელატივისტური ეფექტების გათვალისწინება პლაზმის ამოცანებში, დღევანდელი თანამედროვე ეს რასაც ეძახიან ინერციული კონფაინმენტი, ხო, ამოცანები მისგან მისგან წამოსული ამოცანებზე დგას. მე გზადაგზა ის კიდევ ახალ-ახალ თეორიებს გვნიდა, რომელიც საერთაშორისო კოლაბორაციით იყო და დღესაც მუდმივად ჩართულია წამყვან მეცნიერებთან ერთად ახალი მიმართულებების შექმნაში და ბევრ სტუდენტებს დიახ სკოლა შექმნა, დიახ, და მიმართულებს დააფუძნა ზოგადად ეს დარგი საქართველოში და სკოლა შექმნა და ძალიან ბევრი აღზარდა არა მარტო საქართველოში, თელ მსოფლიოში. რეკორდი მაგ დამყარებული, მე მგონი მსოფლიოში 53 მოწაფე არავის არ აღუზდია, პროფესორები და კანდიდატები და აკადემიკოსები. პლაზმის ფიზიკა. პლაზმის ფიზიკა ჩემ დარგში. 53 კაცი და აი ჩამოვწერე 56 უცხოელთან მაგ გამოქვეყნებული შრომები. 56 კაცთან უცხოელებთან, ამერიკელები, იაპონელები ძირთადად, ევროპის წამყვანი ქვეყნების წარმომადგენლები და ზოგიერთი მოწაფეები განუვითარებელი ქვეყნები და როგორც არის ირანი, აი ირანზე შემდგომელი თქვა როგორ მოხდა იქ წასვლა ჩები, ირანში პლაზმა მედავნერგია. ნოდარცინცაძე 10 წლის განმავლობაში იყო პლაზმის ფიზიკის კოლეჯის დირექტორი იტალიაში, აბდუს სალამის ფიზიკის საერთაშორისო ცენტრში. ეს გახლდათ 1983-1993 წლები. ამ სკოლის მეშვეობით მან ბევრ ქართველ ახალგაზრდა მეცნიერს გაუხსნა გზა. სწორედ აქ თხოვა ირანის განათლების სამინისტროს წარმომადგენელმა მას ირანში პლაზმური ფიზიკა განევითარებინა. მართლაც ნოდარცინცაძე ჩადის ირანში და სამ წელიწადში მისი ხელმძღვანელობით 7 ირანელი ახალგაზრდა იცავს დისერტაციას პლაზმურ ფიზიკაში. ასე დანერგა ქართველმა მეცნიერმა ირანში ახალი მიმართულება. ნობელის პრემიაზე წარდგენილი ნოდარცინცაძისა და მისი მოწაფეების მიერ პირველად იყო განსაზღვრული და ნაჩვენები, რომ ძლიერი რელატივისტური ელექტრომაგნიტური ტალღების მკვრივ პლაზმასთან ურთიერთქმედებისას შესაძლებელია პლაზმის გაცხელებისას ჩამოყალიბდეს სოლიტონური ტალღები, როცა ველის ლოკალიზების არეში ხდება სიმკვრივის ზრდა. ამ ნაშრომში ნაჩვენები იყო სრულიად ახალი ფიზიკა. შრომის გამოქვეყნების შემდეგ 1970 წლიდანვე მას ინტენსიურად იწვევენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, იაპონიასა და ევროპის წამყვან ქვეყნებში. ამერიკაში ჯერ კიდევ მეცნიერის შასვლამდე ხდებოდა ამ თეორიის დამუშავება და მასზე დაყრდნობით ახალი შრომების გამოქვეყნება ისეთ უნივერსიტეტებში, როგორიც არის პრინსტონი, ბერკლი, კორნელი, ლოს-ანჯელესი. ნოდარცინცაძე გახლდათ პაკისტანში ლაპორის უნივერსიტეტის აბდუს სალამის კათედრის პროფესორი. იგი კითხულობდა ლექციებს მსოფლიოს სხვადასხვა პრესტიჟულ უნივერსიტეტებში, როგორიცაა ამერიკის, იაპონიის, იტალიის, საფრანგეთის, გერმანიის, შვეიცარიის ცნობილი უნივერსიტეტები. იგი ჰიროსიმას უნივერსიტეტის საპატიო წევრიცაა. 1974 წელს ნოდარცინცაძე შვეციაში მიწვეული იყო პირველ საერთაშორისო ვორკშოპზე, რომლის სამეცნიერო ხელმძღვანელადაც ერთხმად სწორედ ის აირჩიეს. ქართველი მეცნიერი, რომელზეც მსოფლიო მასშტაბის პლაზმის ფიზიკის მიმდევარნი ალაპარაკდნენ, ნობელის პრემიაზეც იყო წარდგენილი. 99 წელს გადაწყდა წელად, როცა ჩვენ დარგს უნდა მიეღო პრემია. კომიტეტმა გადაწყვიტა ეს, შვეციის აკადემიის კომიტეტმა, ნობელის პრემიის კომიტეტმა ეს ამბავი. ამიტომ დაიწყეს შეგროვება ეხლა გუღარების სხვადასხვა ქვეყნიდან. იდეა იმასე, რომ სამ კაცს შეიძლება მისზე ერთდროულად სამი კაცი შეარჩიოთ ნობელის პრემიას. მეტი უკვე აღარ არის. დაიწყო შემცირება ისინი. სები შედგა ყველაფერი, ჩვენთანაც მოვიდა ეს წელილი, მე ეს წელილი გადავიეცი აკადემიას, ჩაობარე, ხო, და რომელიც აღორთქლდა საერთოდ რა უნდა გაიკეთებინა აკადემიას,
განეხილა თავის სდომაზე პრეზიუმის და ეთხოვნა მთავრობისთვის, რომ მთავრობას ხარი დაეჭირა, რომ ჩემთვის წარგედული ყოფილიყავი. ესეთი წესი არსებობს ყველა იმაში. მაგალითად, ლენინგრადენმა რომ მიიღო, პუტინმა თავი მოიკლა, ეგ ცნობილია. მთავრობა იკლავს თავს, რომ მის მთავრობა, ჩვენ მთავრობაც ბოდიშთა ფეხებზე დაიკიდა ყველაფერი. მაგას მაინც არ ჰქონდა მნიშვნელობა, იმიტომ რომ მე მაინც წარდგენილი ვიყავი. Да есть шанс аякеда ро Нобелис премии спидаби целиар ро кандидаты вყავი, мам теле убедуреба имаше агмоча ро вел дайყვანეს 6 კაცზე ნაკლებად, ნაკლებ ხალხად, ესე რაოდენობით 3 ამდე უნდა დაიყვანათ მონაწილეები. То ამერიკელებს ყავდა ორი ძალიან ხეცი, მოსკოვს ყავდა ორი ძალიან ხეცი. ასე ვთქვათ, საქართველოს დავუშვათ მე ჩავთვალოთ ჩემ თავი და ერთი იაპონელი. და ამაზე ნაკლები ვერ დაიყვანეს და ამიტომ საერთოდ არ გაიცა ნობელი ჩემ დარგში. საერთოდ დღემდე არ არის ნობელი გაცემული. საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოსი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუს და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტის ფიზიკის დეპარტამენტის პლაზმის ფიზიკის ქვემიმართულების პროფესორი ნოდარ ცინცაძე. გახლავთ 300-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი. მათგან ბევრი გამოქვეყნებული ან მოხსენიებულია იმპაქტ ფაქტორის მქონე მრავალ ჟურნალსა თუ კონფერენციაზე და მათ გააჩნია მაღალი ციტირების ინდექსი. მსოფლიოს პლაზმის ფიზიკის საბჭოს წევრს ნოდარ ცინცაძეს მიღებული აქვს ხვარაზმის საერთაშორისო სამეცნიერო პრემია, ივანე ჯავახიშვილის მედალი, საქართველოს განათლების სამინისტროს ჯილდო, ორი ღირსების ორდენი და ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენი. ბატონი ნოდარი ჩვენი აკადემიური საბჭოს წევრი და მე ვიტყოდი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური წევრი არის და მიუხედავად თავისი სერიოზული ასაკისა, ვთქვათ ესე, ალბათ ყველაზე ახალგაზრდული, ყველაზე აქტიური და ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელიც ყოველთვის იყურება მომავლისკენ და აი ეს ხედვა, მომავლის ხედვა და ეს რაღაც ახალგაზრდული შემართება, რომელიც მას აქვს, მართლაც სანიმუშო არის. და ისე თუ დღემდე ბატონი ნოდარი ძალიან აქტიური მეცნიერი და შარშენ გამოაქვეყნა, ლეთერს ოფ ფიზიკში გამოვიდა მისი რამოდენიმე სტატია, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის უნივერსიტეტისთვის და ჩვენ ვამაყობთ ჩვენი მაღალი რეიტინგები და იმით, რომ სხვადასხვა Times Higher Education იქნება თუ Global-ში გვაქვს საკმაოდ მაღალი მიღწევები სხვა უნივერსიტეტებთან შედარებით, ამაში რა თქმა უნდა დიდი წვლილი არის ბატონი ნოდარის. ოჯახში პოპულარული და საზოგადოებისთვის უცნობი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ აკადემიკოსი ნოდარ ცინცაძე ქართველი ერის წინაშე გაწეული დიდი ღვაწლისთვის და მეცნიერების განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის საქართველოს საპატრიარქოს სიგელით 2007 წლის 30 იანვარს დააჯილდოვა. ამ წვლილით აღიარებულ და მსოფლიოს სამეცნიერო წრეებში ცნობილ ნოდარ ცინცაძეს საქართველოში მაინც ნაკლებად იცნობს ფართო საზოგადოება, რადგან მედია დიდად არ წყალობს. მე უფრო პოპულარული ვარ, ვიდრე ჩემი სიმამრიო, ხუმრობს კიდეც მსახიობი ზურა შარია, რომელიც ნოდარ ცინცაძის ქალიშვილის ქმარია. ცინცაძეს გულიც წდება, რომ მასთან შედარებით პლაზმის ფიზიკის მამა ნაკლებად პოპულარულია ქართულ საზოგადოებაში. საბჭოთა კავშირის დროს მეცნიერება იყო პრიორიტეტი. ყველაზე დიდი საგანძური და საუნჯე საქართველოს რაც გვაქვს, ხო? ინტელექტი, ძვინი, მეცნიერება, თორემ მეტი რა გვაქვს დარიშხანი, რომელიც არავის არ ჭირდება, ხო, არაფერში. ჩვენ რითიც ვართ მაგრები, იმითი უნდა გავითქვათ სახელი სოფლიოში და ესეთი დონის მეცნიერი რო ყავდა, თქვენ მართალბზანეთ რომ მეკითხოთ, მე უფრო პოპულარული ვარ თუ ბატონი ნოდარი, ხო? ტაქსი შოფერი რომ ცნობს მე და მაღაზიაში, ხო? გასაგებია ტელევიზორს უყურებს, მაგრამ ბატონი ნოდარ ცინცაძე ვინ არის? ის უფრო მეტად უნდა იცოდეს. პლაზმური ფიზიკის მამა ამ მთელ სოფლიოში მეტი რა გავაკეთოთ ბატონო? 2000 წელს ამერიკელებმა წარადგინეს ნობელის პრემიაზე და გაგებაში არ იყო საქართველოში არავის ქვეყანა ეს. იქ სადაც ციძე ასე გაფასებს, ბუნებრივია რომ ოჯახის უფრო ახლო წევრები მზესავით შეხურებდნენ მეუღლეს, მამას, ბაბუას. გამოდის რომ ნოდარ ცინცაძე ოჯახში პლაზმურ მდგომარეობაშია.
ჩვენ ძალიან უცებ გადავწყვიტეთ ჩვენი ქორწილი და ვინც იყო ზაფხული იყო ივლისის თვე და ვინც კი იყო ქალაქში ყველა შეგროვდა იმიტომ რომ იყო სენსაცია ასეთი ახალგაზრდა მეცნიერი პროფესორი კათედრის გამგე და უცებ ვინ მოიყვანა ყველას აინტერესებდა და ძალიან ბევრი ხალხი შეგროვდა და მათ შორის ნახევარი აკადემია იქ იყო გვერდით მომიჯდა ვაგა მამასახლის ოის მეუღლე ქალბატონი ნუნუ კეცხოველი და მარცხენა მხარეს მომიჯდა მათე მირიანაშვილის მეუღლე ქალბატონი კლარა ну клара იყო ეს такая светская дама со своим да ну ну იყო реальный картели кали და მიდის საუბარი ესეთი супра мღერიან არის ერთი амбави და клара მეუბნება მათეს მეუღლე ძიოტიჩკა в очень трудную ситуацию ты попала знаешь как надо ухаживать за учёными утром подавай кофе в постель тапочки всё выглаженное вычищенное везде да андрос месвис акедан марджунда хма калботой нунумно магас нусвен кацо დილას რო ადგებაო, ამუშავე, პურზეც გაუშვი, ნაგავზეც გაუშვო, ყველაფერი გააკეთებინეო, რომ დაქოქეო და ენერგია ექნებაო და ყველაფერი აკეთებინეო, არაფერი არ მოარიდო. ესე იგი, ჩემთვის ეს იყო სენსაცია. ორი ასეთი ცნობილი მეცნიერის მეუღლებმა ასე დამოძღვრეს, მაგრამ ცხოვრებაში მე ვიფიქრე და გამომადგა კლარა იმისი, ქალბატონი ნუნუ კეცხოველის რჩევა. იმიტომ რომ ну дас გარდა იმისა რომ ეს დაtwirtო აქვს ფიზიკის ინსტიტუტი ხომ დირექტორი იყო ფაქტიურად იმიტომ რომ ელექტრის უწასული იყო ძირითადად ნოდარი მოადგილე იყო ძალავნებურად უწევდა ნოდარს ეს შრომა რომ მოდიოდა ახლა კათედრა უნივერსიტეტში სტუდენტები ეს ლექციები ეს სახში რომ მოდიოდა ნოდარ პური არ არის პური ამოიტან ნოდარ ის არ არის და გავთიშავდი ხოლმე ფიზიკისგან და შეხოთაშო ძალიან კარგად მოქმედებდა ეს. მე ერთხელ დამისვეს კითხვა, რომ გავიტონელიო, აი ამდენი წელია ერთად რო ხართო და ნოდარი ხო ასაკში შედისო და თქვენ ახალგაზრდა ხართ ჯერო ისაო და როგორი ურთიერთობა გაქვთ? მე ვთქარი წინვალე, ნოდარს რომ მომბეზდება ჩემთან ყოფნა, მიდის საფრანგეთში. მე ჩამოვა და ისევ ახალი შეყვარებულები ვარ. ა სხვადასხვა ქვეყანაში ვთქარი და ასე გახდა 50 წელი რაც ვართ ერთად. ოქროს ქორწილის გადახდას 50 წლის შეუღლებელი ცოლკმარი არ აპირებს. არ უყვართ იუბილეების ფართო წრეში აღნიშვნა. ამ თემაზე მათთან მოლაპარაკებებს იაპონიაში საქართველოს ელჩი ლევან ცინცაძე აწარმოებს. თუმცა დარწმუნებული არ არის, რომ დედას ან მამას იოლად დაითანხმებს. ლევან ცინცაძემ ძალიან კარგად იცის მამის ხასიათი. და ამბობს, რომ მისი გადაბირება მსოფლიოში ვერც ერთმა სახელმწიფომ ვერ მოახერხა და თავად ამიტომ ეპარება ეჭვი. აზრი შეაცვლევინოს მას. ნოდარი საბჭოთა კავშირის პერიოდში ძალიან ხშირი სტუმარი იყო სხვადასხვა ქვეყნების სხვადასხვა წამყვანი ცენტრების. ცხადია, ეს იყო ცივი ომის პერიოდი და მაქსიმალურად ადგილობრივად თუ საზღვარგარეთ ყველა ცდილობდა ყველაზე ნიჭიერი ხალხის გადაბირებას. თითქმის რამდენიმე შემოთავაზება და ქონდა რომ დარჩენილიყო იმ პერიოდში. თუმცა არც ერთი წამით, არც ერთი წუთით არ გაულია რომ მეტოვებინა სამშობლო, ოჯახი და ასე შემდეგ. მე ჩემთვის ბავშვობიდან ესეთი მაგალითი იყო, რომელიც ძალიან პატარა ისტორიას მოგიყვებით, რომელმაც ითამაშა როლი ალბათ ჩემ შემდგომ ცხოვრებაში. როდესაც სადღაც 2000 წელს ამერიკის კალიფორნიის შტატის სან-დიეგოს ერთ-ერთი სამყარო ცენტრი, რომელსაც ქვია General Atomics დამიძახეს შემოთავაზეს სამსახური, ასე ვთქვათ იქ. ცენტრის ვიცე-პრეზიდენტ დავცხედით სადილზე და ნუ უკვე საბოლოოდ შემოთავაზა ბატონმა ვიცე-პრეზიდენტმა საკმაოდ მაღალი ნაზაურობა და სამსახური და ას მოაყოლა ეს ვითომს ანუ ხაზის გასმის გარეშე, რომ ალბათ წინამდებარე არ უქნებოდი მოქალაქეობის ცვლილებას. რო გამთარღა ამერიკელის მოქალაქე.
მე არ ქონდა ამაზე ინფორმაცია, სიმართლე გითხრათ, არც მეფიქრია იმ მომენტში. ამიტომ პირველი წამები იყო თვალწინ დამიდგა ნოდარის და ნელის რეაქცია. რა რეაქცია ექნებოდა? შემდგომ ჩემი მეგობრების რეაქცია რა ექნებოდა? და ამიტომ მივხვდა რომ უცბად ფიქრობდი და მოულოდნელი იყო ჩემთვის და ცხადია პირდაპირ უთხარი რომ ახლა ამაზე არ ყოფილა მეთქი საუბარი და რაღაც დრო უნდა მომცეთ რომ მოვიფიქრო მეთქი. სახტა დარჩა, გაკვირვებული და მე უბრალოდ ამ ცოტა დავნეულმა თქვა რომ ეს პირველი შემთხვევა არისო რომ ამდენი წლების განმავლობაში აღმოსავლეთ ევროპიდან ყოფილი საბჭოთა კავშირი აზიიდან ჩამოსული მეცნიერები რომ პირიქით თხოვენ მოქალაქეობის მიღებაზე დახმარებას და პირველი ადამიანი ხარ რომელმაც უარი მითხარო რა საავადმყოფო ჯამში მიხვდეს. ამით მე ვამაყობ, შეიძლება ზოგისთვის გაუგებარი იყოს რატომ, მაგრამ ნუ ეს ვიმეორების ფასეულობები რაც ჩემო ოჯახმა ჩადო არის რომელიც უნდა მაქსიმალურად ემსახურო შენ სამშობლოს. ოჯახში მატერიალურ ფუფუნებას წინ არ აყენებენ. უყვართ კინოში, თეატრსა თუ ოპერაში სიარული და რაც მთავარია, სულიერი ურთიერთობები, რითაც ოჯახური თავყრილობებისას იკვებებიან. ერთადერთი, რასაც შვილიშვილიც აპროტესტებს, ისაა, რომ სოფლიოში ცნობილ მის ქართველ ბაბუას უფრო ცოტა ხელფასი აქვს, ვიდრე თავად მას. ეს ტენდენცია სოფოშარიას მეტად აღელვებს. ანუ მე როცა 26 წლის გოგო ვარ, უფრო მეტი შემოსავალი მაქვს ვიდრე ამხელა აკადემიკოს მეცნიერ პროფესორ ამხელა კაცს და ეს ცოტა უსამართლობაა. ახლახან, როცა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა 100 წლის იუბილეიზე იმა, საქართველოს პრეზიდენტის სასახლეში უნივერსიტეტის დელეგაციის მიღების ცერემონიალზე გიორგი მარგველაშვილმა სიტყვა წარმოთქვა და აღნიშნა, რომ ნამდვილი მეცნიერებისა და მკვლევრების ხმა ნაკლებად ისმის საქართველოში. ამხრივ მთავარი დამნაშავე უფრო მედიაა, სადაც პოლიტიკა და პოლიტიკოსები ჭარბი დოზით არიან წარმოდგენილნი. მეცნიერებს და მკვლევრებს კი ნაკლებად ეპატიჟებიან. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ უნივერსიტეტის მეორე კორპუსში თითქმის ყოველდღე მოსიარულე 98 წელს მიღწეული მეცნიერი, რომელმაც მზეში იმიტომ შეიტყვა, რომ ჩვენთვის მომავლის ენერგია ეჩუქებინა, მისტრეში უფრო ცნობილია, ვიდრე საზოგადოებაში. მზე მაშინ წვავს, როცა უახლოვდებიო, ნათქვამია. ნოდარ ცინცაძის შემთხვევაშიც ასია, როცა მას უახლოვდები, სწორედ მაშინ თბები. განსხვავება ისაა, რომ არ გწვავს.